აჭარაში ახალი სანიტარული ნაგავსაყრელის მშენებლობა იგეგმება. გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილემ და ნარჩენების სამართლოს უფროსმა ის ადგილი მოინახულეს, სადაც ნაგავსაყრელის მშენებლობა იგეგმება. ნაგავსაყრელი ქვაბულეთის მუნიციპალიტეტის დაბა ცეცხლაურში განთავსდება. ამჟამად მიმდინარეობს შერჩეული ტერიტორიის კვლევა და შესწავლა, რომლის საფუძველზეც მოხდება ნაგავსაყრელის მოწყობისა და ექსპლუატაციის გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში, რომელიც ნებართვისაც გარემოს დაცვის სამინისტროს წარედგინება. და იქიდან ეს არის ადგილი, რომელიც შეირჩა ადგილობრივი მთავრობის მიერ და ჩვენი ექსპერტების შეფასებით ადგილი საკმაოდ ისეთი ყველაზე ოპტიმალურია. საუბარი იყო არსებული ნაგავსაყრელის კონსერვაციასთან დაკავშირებით და ახალი ნაგავსაყრელის მშენებლობასთან დაკავშირებით, რომელიც იგეგმება ქობულეთში, სოფელ ცეცხლაურში. აღნიშნულთან დაკავშირებით გამოყოფილი არის გრანტი საწყისი პროექტის შესწავლასთან დაკავშირებით და აღნიშნული საკითხები იქნა შეხვედრაზე მიმოხილული.